მსახიობის კორპუსის ამერიკელი მოხალისე ქეით ელჩი უკვე რამდენიმე თვეა პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტში, საკუთარ ცოდნასა და გამოცდილებას სტუდენტებთან ერთად პედაგოგებსაც უზიარებს. დღეს ჰორიზონტელებმა სიურპრიზი დაახვედრეს. მისთვის მნიშვნელოვანი ამერიკის დამოუკიდებლობის დღე განსაკუთრებულად მიულოცეს და საჩუქრებიც გადასცეს. ქეითი ამერიკის 242 დაბადების დღეს სამშობლოდან შორს საქართველოში პირველად აღნიშნავს. ამბობს, რომ 4 ივლისი ყველა ამერიკელისთვის გამორჩეული დღეა. ცდილობენ, რომ ეს დღე ოჯახთან ერთად გაატარონ და კარგ განწყობაზე იყვნენ. ქეით წელს ეს განწყობა ჯერ მასპინძელმა ოჯახმა, შემდეგ კი კოლეჯმა ჰორიზონტმა და მისმა თანამშრომლებმა შეუქმნეს, რითაც ძალიან გაახარეს. Yes, it's my first year in Georgia to celebrate Independence Day. პირველი წელია, როდესაც ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს საქართველოში, ანუ ქვეყნის გარეთ და ეს ქვეყანა არის საქართველო. და როდესაც ამ დილით გავიღვიძე, უცნაური ცნობა დამეუფლა, რადგანაც არ ვიცოდი, რა მოხდებოდა დღეს და ძალიან გაკვირვებული, სასიამოვნოდ გაკვირვებული დარჩი, როდესაც იმ ოჯახის წევრებიც საქართველოში მყავს, მომილოცეს ეს დღე, ასევე ჩემმა კოლეგებმა, როდესაც სამსახურში მოვედი, მომილოცეს ეს დღე და ვიყავი ძალიან გაკვირვებული და ბედნიერი. ქეითი საქართველოსა და ამერიკას საერთოსაც უძებნის და ამბობს, რომ ორივე თავისუფლებისთვის მებრძოლი ქვეყანაა. Yes, it's my first year in Georgia to celebrate. ორივე ხალხისთვის ეს დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ისინი მართლაც არიან ამაყები, რომ არიან თავისუფლები და აღნიშნავენ ამ დღეს. რა შეეხება ჩვენს აქტივობებს ამერიკაში, ამ დღეს ხვდებით, მეგობრები ხვდებით ერთმანეთს, ოჯახის წევრები ხვდებით ერთმანეთს, აღნიშნავთ და ჩვენი დღე სრულდება ფეერვერკებით. ამერიკელი მოხალისის კოლეჯ ჰორიზონტში საქმიანობით მოხარულია მისი ხელმძღვანელი ნანა ჯოლია. დღეს კი ორმაგად გახარებული, რომ ქეითისთვის სიურპრიზის გაკეთება შეძლეს. სიხარული არის დღეს პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტში, რადგანაც ჩვენთან ემყოფება მშვიდობის კორპუსის მოხალისე ქეითი და ჩვენ დღეს ერთად ქეითთან ერთად აღნიშნავთ ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს. მადლობა ქეითს ამისთვის, დიდი მადლობა და მინდა გითხრათ ასევე, რომ მშვიდობის კორპუსის მოხალისის ყოფნა პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტში, თანამშრომლობა მშვიდობის კორპუსი და პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტ შორის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმდენად რამდენად იზრდება პროფესიული განათლების, მიწოდების, სერვისის სხვადასხვა მიმართულებით, ეს ერთ-ერთი ახალი ინიციატივა არის ინგლისური ენის შესწავლის კუთხით. გავაწლები და ქეით ელჩ გურიაში აღნიშნული ამერიკის 242 დაბადების დღეს სითბოთი. კოლეჯ ჰორიზონტის თანამშრომლებს კი მისი ქართულად ნათქვამი ფრაზა სიყვარულითა და ხიმილით მოაგონდებათ. აიჩე პროფესია შეიქმენი მომავალე.